საერთოდ არ იცის ადამიანმა, მე ქოცების მხარდამჭერი ვარ თუ ნაცების მხარდამჭერი ვარ თუ ვისი პირდაპირ წერს. შე ქოცო, შე უტვინო, შე ამნაირო, ეს სწორია? როცა თქვენ მიუთითებთ ჩემს პოლიტიკურ მოსაზრებაზე, მიძახი ქოცის, ან მე ვუძახი სხვას ნაცის. კი, აუცილებლად. ქოცი ძველი ქართულად ნიშნავს ღორს. მე თუ არ მომწონს თქვენ როგორც მომმართავთ და აგრძელებთ. ეს ძალადობა ხოა? ეს ძალადობა არ არის? მე პირადად თუ მამუკა მდინარაძე მე შეურაცხყოფას მომაყენებს, მე როგორც საქართველოს მოქალაქე ვიცი ჩემი უფლება და მე აუცილებლად პასუხის მოვთხოვ მას. თქვენი აზრით დაცული იქნება თქვენი უფლება სასამართლოში რომ კი, კი, დღევანდელ სასამართლოს ვენდობ. ნამდვილად ვენდობი რატო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროცესი ვხედავ, რომ მოგებული გამოდის ადვოკატები. ხელისუფლება ყოველთვის აღვირს იხსნის, მაშინ როცა აღვირახსნილი მოქალაქეები ხდება. ჩვენ მოქალაქეებმა უნდა დავიცვათ საკუთარი კანონი ჩვენს წინაშეც და სხვის წინაშეც. მე ბევრი რამე შეიძლება მქონდეს გასაპროტესტებელი, ძალიან ბევრი. მაგრამ დღეს მდუმარებაში ვიმყოფები. იმიტომ ვიმყოფები, რომ მინდა დავაკვირდე ყველა ახალგაზრდას და ახალგაზრდებმა მინდა რომ ილაპარაკოს. ახალგაზრდებმა მინდა რომ წამოჭრეს. არ მინდა ეს ძველი პოლიტიკოსები მე პარლამენტში. ბოლო-ბოლო ნახატი ხო არაა, პარლამენტია. მინდა ელემენტარულად რაღაცა შეიცვალოს.